სალამშვიდობის და მეგობრებო. მოგესალმებით ყველას, მართლა გაგახაროთ, დაგლოცოთ. წალობა მადლი სიკეთე არ მოგაკლო თითოეულ თქვენთანაც. ჩვენ წინა ოთხშაბათს გამოტოვება მოგვიწია. შევინიშნე ჩვენი შეხვედრის და მე მინდა რომ დღეს ავიკითხოთ ის სწავლება, რომელიც უნდა წაგვიკითხა ჩვენ. ოთხშაბათს კონკრეტულად სწავლებას ეწოდება მოთმინებისათვის და ნებათათვის. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ იოანე მოციქულის, იოანე ღვთისმეტყველის სახარებას გავდივართ უკვე ბოლოში, მის განმარტებას იოანე ოქროპირის მიერ. ჩვენ ნახეთ და განვიცადეთ უკვე მკვდრეთით ამდგარი უფალი. ნახეთ მისი შეხვედრა მოციქულებთან დახშულ კარში, როდესაც შედის. ნახეთ შემდგომ უკვე, როდესაც ტიბერიის ზღვაზე, ტბაზე, როგორც გენებოთ ისე უწოდეთ, რეალურად ტბა არის ეს, მაგრამ უბრალოდ ცოტა დიდი ზომის არის და ამიტომ უწოდებენ ზღვას, როდესაც გამოეცხადება თუფალი ნაპირზე და რომელიც კურთხევითაც დაიჭერენ თევს საკმაოდ დიდი ოდენობით მოციქულები. შემდეგ როგორ გადიან ისინი ნაპირზე და როგორ საუბრობენ უფალთან და გვახსოვს ეს საუბარიც პეტრესთან. ძალიან საინტერესოა, მე გაგიმახვილეთ ყურადღება თქვენ იმაზე, რომ უაღრესად მნიშვნელოვანია ამ დროს მოციქულების შინაგანი სულიერი მდგომარეობა. გითხარით მე თქვენ ამასთან დაკავშირებით, რომ აი ეცადეთ, რომ იგრძნოთ მოციქულების გულში რა ხდება, მოციქულებისა, რომელთაც ეშინოდათ, ძალიან ეშინოდათ. ეშინოდათ საკუთარი საყვარელი მოწყვლის დაკარგვის. არაერთხელ არის ნახსენები წმინდა სახარებაში, რომ უფალი ეუბნეოდა მოციქულებს, რომ მას წინ ვნება და ჯვარცმა ელოდა, რომელსაც აუცილებლად აღდგომა მოყვებოდა. მაგრამ რამდენჯერაც მოციქული ახსენებს ამ მომენტს, რომ უფალი ესაუბრებოდა მათ თავის მომავალ ნებაზე და სიკვდილზე, შესაბამისად აღდგომაზე შემდეგ, იმდენჯერ ხაზი არის გასმული ჩემო ძვირფასებო, რომ ვერ გულისხმა ყოფდენო და ვერ ხვდებოდნენ მოციქულები, ანუ ვერ წვდებოდნენ აი ამ სიტყვის შინაარს, ასე ჰქვია, რომ შეიძლებოდა უფალი ერთჩვენიერ დღეს მანთან ერთად აღარ ყოფილიყო და ის მომკვდარიყო. ჩვენ ნახეთ მერე ეს ყველაფერი როგორ განვითარდა, როგორ მოხდა, როგორ შეიპყრეს უფალი, როგორ წაიყვანეს, როგორ განსაჯეს იგი, როგორ გაამათრახეს, როგორ გაიმეტეს მოსაკლავად და ჯვარზე გასაკრავად, როგორ იტვირთა უფალმა, არაჩვეულებრივად გამგვიმართა ჩვენ ეს ყველაფერი წმინდა ღმერთშემოსილმა მამამ იოანე ოქროპირმა. და შემდეგ ნახეთ ისიც, თუ როგორ აღდგა დიდებით უფალი, როგორ ეჩვენა ჯერ მარიამ მაგდალინელს, შემდეგ მოციქულებს დახშულ კარში, როცა შევიდა მათთან, და შემდეგ უკვე, როდესაც ტიბერიის ზღვაზე შეხვდა მათ და ესაუბრა. მე შეგახსენებთ, რომ უფალი, როგორც იოანე ოქროპირი გამგვიმარტავს და როგორც ეს სახარებიდანაც ნათლად ჩანს, ყველასათვის თვალხილული და ხელშესახები აღარ იყო აღდგომის შემდეგ. იმიტომ რომ მისი სხეული იყო უკვე სულ სხვა თვისებების მქონე, ჩემო ძვირფასებო, სულიერი უხრწნელი მარადიული სხეული შეიმოსა. ის ეჩვენებოდა სხვადასხვა სახით მოციქულებს, ის შედიოდა დახშულ კარში. მე ეცეთ ყურადღება ეს ჩვეულებრივ ფიზიკურ სხეულს, ეს ყველაფერი არ შეუძლია, ხო? დამალდროულად, როდესაც უფალი ინებებდა, იგივე სხეული ხდებოდა ხელშესახები, ხილული, და მათ თვალწინ ჭამდა კიდევაც.
ეს ყველაფერი როგორ ხდება, რანაირად ხდება, ეს მხოლოდ და მხოლოდ უფალმა უწყის. Და მე გეტყვი და შეგახსენებ თქვენ, რომ თითოეულ ჩვენთაგან ზუსტად ესეთი სხეული გვექნება, ჩემო კეთილო ადამიანებო, თუკი ჩვენ ვბრძოლებთ ამ სოფელს უფალთან ერთად, მოვიძულებთ ამ სოფლის სიტკბოებას და იმ სასტურებს, რომელსაც ის გვთავაზობს, შევიყვარებთ უფალს მთელი არსებით, შევიყვარებთ სიმართლეს, უერთგულებთ მას სიცოცხლის ბოლომდე, სიკვდილის შემდეგ იცოდეთ, რომ ჩვენ სწორედ აი ესეთ სხეულებს შევიმუსავთ. უფლის მსგავს. მით უმეტეს ეს ყველაფერი საბოლოო განახლება მოხდება უკვე მეორედ მოსვლის ჟამს, როდესაც განახლდება საერთოდ მთელი სამყარო, მთელი ქმნილება, რაც კი უფალმა შექმნა ამ ქვეყანაზე. მოდი ვნახოთ დღევანდელი სწავლება, თუ რას გვეტყვის წმინდა მამა ივანე უქროპირი მოთმინებაზე და ბნებებთან დაკავშირებით. აწოდეს გესმოდიან ესე, ნუ უკვე დალმუბიერ იქნები და ნატრით მათ, რომელნი მისთანა იყვნეს და რომელთა ეგულების მას დღეს აყოფაი მისთანა. როდესაც ამ ყოველივეს მოისმენო და წაიკითხავო, რომ მოციქულნი მასთან ერთად იყვნენო, ნუ შენატრიო იმ მოციქულებსო, უცნაურად დაიწყო ივანე უქროპირმა, რომელნიც მასთან ერთად იყვნენო. ვისწრაფოდ ხილვად პირისა მისისა ბრწყინვალისა, ტკბილად მას დღესა. გევედრები, ნუმცა უკვე დავემხობვით ესე ვითარისა მის დიდებისაგან, რამე თუ არაძნელ არს საქმე ესე, არც ამძიმე. უკვე თუ ოდენ ჩვენ გვენებოს და მოვითმინოთ მისთვის ყოველივე, რაითა მისთანავ სუფევდეთ და ვითუდით აქა იწროსა მას შინა გზასა. შეგვახსენებს ივანე უქროპირი, რომ თითოეული ჩვენთაგანისათვის შესაძლებელია, რომ ვიხილოთ უფლის ბრწყინვალება, მისი პირისახე, მისი ნათელი, და განვიცადოთ ზუსტად იგივე სიტყვება და იგივე სიხარული, რომელიც მოციქულებმა განიცადეს მასთან ერთად ჩემო ძვირფასებმა. ამიტომაც გვეუბნება ივანე უქროპირი, რომ ნუ შენატრიო და ნუ გგონიაო, რომ ის ნეტარება, ის სიხარული, ის ბედნიერება უფლის ხილვისა და მასთან მყოფობისა მხოლოდ და მხოლოდ აი ამ ადამიანებს ხვდათ წილად. ეს გახდებაო თითოეული ჩვენთაგანის ყვედრი, თითოეული ჩვენთაგანის შეუძლებთ ამას, თუკი ჩვენო ვიწრო გზით ვივლითო იმ გზით, რომელიც ჩვენ უპალმა გვასწავლა, აი ამ გზით თუ ვივლითო, ჩვენ აუცილებლად უფალი თავის გვერდზე დაგვიყენებსო და იგივე სიხარულს და იგივე ბრწყინვალებას და იგივე ბედნიერებას განგვაცდევინებს თითოეულ ჩვენთაგანს, რაც განიცადეს მოციქულებმა. ამიტომ ესე პასიურ მდგომარეობაში ნუ გადახვალო, ნუ მოიწყენო და ნუ შენატრიო იმ მოციქულებსო. არ გეგონოს, რომ იმის გამო, რომ შენ იმ ეპოქაში და იმ დროს არ ცხოვრობდი, როდესაც უფალი ამ ქვეყანაზე იყო, შენ ღმერთმა დაგაკლო აი ამ სიხარულს და ამ ნეტარებას. შენთვისაც ზუსტად ისევე შესაძლებელია ეს ყოველივე, როგორც იყო შესაძლებელი მოციქულთათვის, და ჩვენ ამის უამრავი მაგალითი ვიცით უამრავი წმინდანისაგან, ასე რომ მე ხლა აღარ დავწვრილმანდები რასაკვირველი. რამე თუ დაღაცა თუ იწროდ ჩანს, არამედ ფრიადისა სივრცისა მიზეზი იქონების ჩვენ და შეიძლება ეს გზა ვიწროაო, რომელიც უფლისაკენ მიდისო და ეკლიც სავსე, რა თქმა უნდა, და ტკივილები და განსაცდელები ჩვენ ესეც გვიწინასწარმეტყველა უფალმა ცხადია. მიუხედავად ამისაო, უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ვიწრო გზაო ძალიან დიდი სივრცისაკენ მიგვიწყვის ჩვენო. მე ვიტყოდი მარადისობისაკენ, მარადიული სივრცისაკენ. აღვიხილნეთ უკვე ზეცა თვალნი ჩვენი და მუნ მყოფთა მათ კეთილთა ვიგონებდეთ. და ესრეთ ყოველი ჭირი სოფლისაი სიხარულით თავსიფოთ. ნახერისკენ მოგვიწოდებს ჩვენ ივანე უქროპირი. ზეცად აღვიხილოთ, რა თქმა უნდა, სულიერი თვალით.
Da, mumaval siharuls da bednierebas vigonebdet, anu tsarmovisakhavdet da shevnatrodet o imaso da ai es pikrio svagan ambobs ertkhel Ivane Okropili zustad mzgavsi shinarsis kadageba aks sadats ambobs rom periodulad sasupelze ipikret da iotsnebet gakhsoudet rom tkveni navtsapudeli ikaris akats zustad igives moguitsodebs ხშირად იფიქრეთ ზეციურ სიხარულზე და სასუფეველისეულ ნეტარებაზე, რომელიც წინ გველისო. Და ეს ფიქრი და ეს აზრები, რომელიც ჩვენს გონებაში დაიბადება, დაგვეხმარებაო, რომ ამ სოფლიური ჭირი და განსასტელებიო იოლად ვიტვირთოთო, თავსვიდვად, ზოგართულად ნიშნავს ვიტვირთოთ. Და ვერ რომელმან საქმემან სოფლისამან დაგვიმონეს და ესეთ შემთხვევაშიო, Am sopliseuli veranairi sakme, veranairi satsturi, ჩვენ ვერ მოგვერევა და ვერ დაგვიმონებს. Უკვე თუ ქრისტე შევიყვაროთ, არც საღა თუ მივხედნეთ საქმეთა სოფლისათა, რამე თუ დიდარ სიყვარულისა ძალი. Თუ კიო ჩვენ ქრისტეს შევიყვარებთო, საერთოთო არაფრად აღარ ჩავაგდებთო ამ ქვეყნიურ არანაირ სიხარულს და ხრწნად და წარმოვალ თითქოს და მოჩვენებით ბედნიერებასო, რადგანაცო სიყვარულსო ძალიან დიდი ძალა აქვსო და მე უცებ შედარებასაც გაგიკეთებით, რომ ალბათ ბევრი თქვენთაგანი, ჩვენო მსმენელებო, ყოფილხართ შეყვარებული, შეიძლება ბევრი თქვენთაგანი ეხლაც ხართ და ალბათ განგიცდიათ, თუ რანაირია ეს გრძნობა, რომ როდესაც გიყვარს ადამიანი ვერავინ და ვერანაირად ვეღარ მოხიბლავს რაც არ უნდა ეცადოს იმიტომ რომ შენი გული მას ეკუთვნის და სიყვარულის მთავარი მახასიათებელი თვისება გახლავთ სწორედ ერთ გულებ საზომი სიყვარულისა თუ შენი სიყვარული წრფელია ნამდვილია და იმერთ ადამიანს ეკუთვნის ვერავინ ვერანაირად ვერ მოგხიბლავს სწორედაც რომ ამაზე ამბობს ივანე ოქროპირი რომ დიდარს ძალი სიყვარულისა იმიტომ რომ თუ შენ იესო შეიყვარე მთელი გულით და მთელი არსებით თუ შენს გულში შემოვიდა იესო თუ იგრძენი ღმერთის გასაოცარი სიყვარული შენს მიმართ და შენც იგივე სიყვარულით უპასუხე რამღა უნდა განგაშოროს შენ მის სიყვარულს როგორც პავლე მოციქული ბრძანებს თავის ეპისტოლეში რა ძალამ უნდა შეძლოს რომ შენ დაგაშოროს ამ სიყვარულს ეს შეუძლებელი გახდება ვთქვათ ჩვენცა ვინ განმაშორნეს ჩვენ სიყვარულს ამას ქრისტეს აი ზუსტად ის სიტყვები მოიყვანა პავლე მოციქულისა ივანე ოქროპირმა რომელიც მეც გამახსენდა ჭირმან ანუ იწროებამა და შემდგომ ჩამოთვლის კიდე სიკვდილმან, შიმშილმან, არა ვერანაირი ძალა, ვერც ამ ქვეყანაზე და ვერც ცისქვეშეთში არ არსებობსო, ამბობს პავლე მოციქული, რომელიც შეძლებდა, რომ ჩვენ სიყვარულს ქრისტესას განგვაშოროს. ესეა ჩემო ძვირფასო, სიყვარული ღმერთია, სიყვარული მარადვიულია და თუ ის ნამდვილია, ის ღმერთივით მარადვიულია ყოველთვის. Და ვერასოდეს ვერაფერი ვერ განგაშორებს შენ ნამდვილ სიყვარულს. Რამეთუ იხილე, ვით არ მოციქულმან არა თქვა საფასე, ანუ გულის თქმა, ანუ სხვაი ესე ვით არის რაიმე. Რამეთუ ესე ყოველი უნდო არს, არამედ ძნელოვანთამად საქმესათვის თქვა, სიკვდილისათვის და დევნულებათა და ცეცხლისა და მახვილისა. Და მან ესე ყოველნი ძიმენი საქმენი არარად შერაცხნა. Ხოლო ჩვენ საფასეთათვის და გულისხმათათვის ბილსთა განვარდები ცხოვრებისაგან და ნათლისა. Საოცარი სიტყვებია. კითილო ხალხო, ნახეთ რა საოცარ ამის ამბობს. ივანე ოქროპირი რო ამ ქვეყნიურ ცდუნებებს და ვერცხლის მოყარეობას და ფულს და ამ სოფლისეულ ვნებიან გულისთქმებსო არც კი ახსენებსო
Pavle Muțculi, aramed, urtule se agațe, ce am utulis, o nați pida pe sicot schle su ca și de bauro. Sicudel so, deunule ba, sec so, mahul so, da eseți chi ara pradar ucin so, ara pradar uhir so, Hristes si hoarul tan și de rebit. Da guarți cu ens, ce în mere eu ane ocropirilor, ce în chiu, na heur am gomare oba și oartă. Ro ce nu, elementarul, Vnebian gulist kmaze, sheguzlia gautsvalot Khristes siqvaruli da ganasirtsvili ar ariso da ratkma unda sirtsvilia chemo dzipase. Es pirdapi metqvelobs imaze ro chveni rtsmena da upiruli tsqvlisa chem tavs gulis khom ratkma unda zalyan neltbilia. Zalyan sustia. Zalyan arasakmarisia. Rom sheileva patara niauzis ki sheirqis aratu did karze da karish khalks. Da Pavle, sicudeli da tschorebai, da satsutroi da saukunoi, da qovelive ararat sheratsqa Khristes siqvarul satana. Iseti udzvirpasesi ghirebulebebi adamianisa, rats aris sicudeli da sitsotskhleo, araprat ar miachniao Pavle Muciculso, Khristes siqvarultan shedarebit, imtomat chaaketebs am chamonatols. Holo ჩვენ მცირე გულის თქმაი ყოველს ამას დაგვავიწყებს და ვფუცავთ და ვიტაცებთ და ვახშსა მივცემთ და ხორცს და ბილწებასა ვეძიებთ და საუკუნეთ ამად კეთილთ არ ამოვიხსენიებთ. ჩვენ კიდევ პატარა გულის თქმაო, პატარა ვნებიანი წამოქროლება ეშმაკისაგან საკმარისიაო, რომ მაშინვე გაუყიდო თურშაურად უფალი და მისი სიყვარული და აბსოლუტურად ყველა ცოდვის მონა გავხდეთო და ყველა ვნების. რამე თუ მართალი იგი გზაი ცხოვრებისაი დაგვიტევები ეს და არ ამოვიხსენებთ საუკუნეთამდე სატანჯულთ. მართალი გზა ჩვენს მარადიულ სიცოცხლესთან, ჩვენს უსაყვარლეს და ჩვენზე ესოდენ თავგანწირულად შეყვარებულ უფალთან მისასვლელი გზა დავიწყებული გვაქვს. და ამ ქვეყნიურ სიამეებს ვართ დამონებული. და არც მოვიხსენებთო იმ საუკუნო სატანჯველებსო, რომელიც გველოდება იმ შემთხვევაში, თუ კი ჩვენ არ შევინანებთ, არ გამოფხიზლდებით და არ მოვიქცევით ღვთისაკენ სავალგზაზე. Arsa ketil tamat, romulta davicirub, arsim siketeb, svihsenem to, dara pratar wagdeb to, romul sat zugulebul hob to. Adunaketai rogori, tamul nebulebivar, sodvas da sodvien gulist kmaz, sirtshulie, ce mă zirpase. Ramaz huketu sitruisa, ruplise, aragarda emato, simartle, čueni uproism, cignobarta da parisevultasa, da genia da mival. Rai sitwa miugo tuketu matodenitsa araikus. Upali gveubnevo, ro tu tkveni simartle, pariseulebisa da mcignobrebis simartleze, aghmatebuli ar aghmochindebao. Veri khilobt sasupevols. Da ganaram dgomareobashi chavardebit ekhla chveno, ro aratu aghmatebuli, aramed mati მათი შესაბამისიც კი რომ არ აღმოჩნდებაო ჩვენი სიმართლე. ანუ ფარისეულები და მწიგნობრებიც კი რომ გვაჯობებენ ჩვენ ცნების დაცვაში. განარამ მდგომარეობას ჩავარდები და განარითი უნდა გავიმართლო თავი მე ღვთის წინაშე. ეს ხომ უკვე შეუძლებელი გახდება. Რა სიტყვა მიუგოთ უკეთო მათოდენიც არა იყოს. Რა სიტყვა უნდა უპასუხოთ უფალს, რითი უნდა გავიმართლოთ თავი? თუ მათი შესაბამისი ფარისეულების და მწიგნობრების დონისაც კი არ აღმოჩნდებაო ჩვენი სიმართლე. Არამედ ნუ საყვარელო, ნუ ესრეთ ვიყოფით. Გარნავისწრაფოთ შეყვარებად ქრისტესა.
ვითარცა მან შემიყვარნა ჩვენ, აი ძალიან მნიშვნელოვანია. ნახეთ რაზე ამახვილებს ყურადღებას ივანე უქროპირი, რომ ვიჩქაროთო, რომ შევიყვაროთო უფალიო, როგორც მან შეგვიყვარა ჩვენ. დაასრულოთ უფალი გვეუბნება, რომ მცნებას ახალსა მიქცემ თქვენ. იყვარებოდით ურთიერთთავს, ვითარცა მე შეგიყვარენ თქვენ. ანუ სიახლე ამ ცნებისა იმაში გამოიხატებოდა, რომ ისე შეიყვარეთ ერთმანეთი, როგორც მე შეგიყვარეთ თქვენ, და როგორც შეგვიყვარა თვითონ. სრული თავგანწირვით შეგვიყვარა. ბოლომდე გაიღო თავისი სიცოცხლე ჩვენთვის. და რატომ არის, რომ იოანე უქროპირი ხშირად მოგვიწოდებს, რომ ვისწრაფოთ, ვიჩქაროთ? იმიტომ რომ წუთისაა ჩვენი სოფელი, ჩემო ძვირფასე, არც ერთმა ჩვენთაგანმა არ ვიცით, როდის დასრულდება. ძალიან სწრაფულ წარმავალია, ნებისმიერ დღეს შეიძლება დასრულდეს. აგერ ხედავთ, რა ხდება უკრაინაში. ქვეყანა, რომელსაც არანაირად არაფრის არ ეშინოდა ერთი შეხედვით, ამხელა ქვეყანა ესეთი განვითარებული, ესეთი პერსპექტიული, ევროპის უდიდესი სახელმწიფო უცებ რა მდგომარეობაში აღმოჩნდა. განა რომელიმე ჩვენთაგანმა ვიცით, რა გველოდება ხვალ. კაი, შეიძლება ომი არ იყოს, მაგრამ თითოეულ ჩვენთაგანს ხომ შეიძლება ჩვენი პირადი აღსასრული გველოდეს? ამიტომაც ხშირად გვიმეორებს ამ სიტყვას ივანე უქროპირი, რომ ვისწრაფოთ ძმანო, ვიჩქაროთ, დავეშუროთ დროს. სწორად გავანაწილოთ და სწორად გამოვიყენოთ ჩვენი უძვირფასესი კაპიტალი, რაც კი ამ ქვეყანაზე ღვთისაგან გვებოცა. დრო ჩვენი სიცოცხლისა, ყოველი წუთი და ყოველი წამი. გამოვიყენოთ ჩვენი მარადისობისათვის. რაითაო პოულ საუკუნო განსვენება იმ მადლითა და კაცთმოყვარებითა უფლისა ჩვენისა, იესო ქრისტესითა, რომლისა არს დიდება, სიმტკიცე, აც და მარადის და უკუნით უკუნისამდე. ამინ. აი ესეთ საოცარი სწავლება შემოგთავაზა დღეს ჩემო ძვირფასებო ივანე უქროპირმა. ჩვენ შეგვიძლია განვაგრძოთ სახარების განმარტება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მოდი დღეს ვეცადოთ, რომ ჩვენ აი ეს სწავლება გადავამუშაოთ ჩვენს გონებაში და გავიაზროთ კარგად. და აი რო არ აირიოს და რაღაცა დარჩეს ის ინფორმაცია, რაც საჭიროა ჩვენს გონებაში, დავტოვოთ. და შემდეგ შეხვედრაზე, შემდეგ ოთხშაბათს მე ვეცდები და დიდი ალბათობით უკვე ჩვენ აღარ გაგვიცდება შემდეგი ოთხშაბათი, თუ მშვიდობა იქნა, რა თქმა უნდა. და განვაგრძოთ ჩვენ კვლავ ესე საბოლოო სიტყვები, ანუ ჩვენ შემდეგ შეხვედრაზე დავასრულებთ სახარებას. შემდეგ იქნება სწავლება კვლავ იოანე უქროპირისა და შემდეგ ბოლო სიტყვა, ანუ სამი შეხვედრა დაგვრჩება ჩვენ სახარების განმარტებისათვის, რითიც დავასრულებთ ჩვენ ამ სამი ოთხშაბათის შემდეგ უკვე ჩვენ დავასრულებთ სახარების განმარტებას. ამასობაში მე მოვიფიქრებ, რა განვაგრძოთ შემდეგ, რითი ჩავანაცვლოთ ეს ჩვენი შემეცნებითი კურსი. გაგაძლიეროთ ღმერთმა, დაგლოცოთ, მადლი, წყალობა და სიკეთე არ მოგაკლოთ. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით ყურადღებისათვის, მადლობას გიხდით მონაწილეობისათვის ჩვენს აი ამ Facebook გადაცემებში და იმედი მაქვს, რომ თითოეული ჩვენთაგანის ჩვენ წილ რაღაცა გარკვეულ სულიერ სარგებელს ნახულობთ ამ ყველაფრიდან. მე პირადად ნამდვილად გულწრფელად გეუბნებით, რომ თქვენთან ერთად ვკითხულობ რა და განმარტავ ამ ყოველივეს. მე თვითონ კვლავ შევახსენებ ჩემს თავს უფლის სიტყვას და მე თვითონ ნამდვილად ნახულობ ამ ყოველაფრიდან სულიერ სარგებელს. გაგაძლიეროთ, დაგლოცოთ უფალმა და წყალობა და მადლი არ მოგაკლოთ. კარგად ზამთრობთ.